Mo gesell me bit chemo mekoprepo. Mo gesell me bit ayam shveneri Tbilisis umshveneresi. Sheleba itkvas tsentraluri parkidan, Vagis parkidan. Da uketsnobt albat chems adgils traditsiulat sadats movdivar kholme da saidenats gesaubrebit. Dres tkventvis gavshli Ленорманс ям дилит асе темазе риси имеди уна кондет да ам имедис гамартлеба нахотеба ра информация икнеба айам патара дастас айам патара арганевс ра информация икнеба тквентвис айам шенер дилас имеди макс ром пелафери каргат икнеба ძალიან კარგი ინფორმაცია იქნება თქვენთვის და ესე იგი საუბრობ მეორებ თემას რისი იმედიც გაქვთ? რისი იმედი უნდა გქონდეთ? როცა რისი იმედი უნდა გქონდეთ და ამ იმედის გამართლება. ამ იმედის გამართლება. ცოტა ხმაურია, რადგანაც აკეთებენ ვაგის პარკს, კიდევ ბევრი რამეა გასაკეთებელი და ბევრი რამეა გასალამაზებელი და იმედია, რომ ყველაფერი ძალიან კარგად იქნება და ძალიან ლამაზად აი აქ. სულაც ერთ ორ თვეში, ალბათ სექტემბრისთვის დასრულდება ეს რემონტი. რეკონსტრუქცია, ასე ვთქვათ, პარკის რეკონსტრუქცია. მაგრამ აი სივრცე, სადაც ვარ, ეს უკვე დასრულებული სახით არის. ძალიან მწკინს, რომ მაგიდებს არ უფრთხილდებიან, ესეც ალბათ ზოგადად საზოგადოების დაბალი დონის დამსახურება, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში. ასე ხატავენ, წერენ, აკასი გინძურებს და ასე შემდეგ. კარგით, ეს სხვა თემაა და ეხლა ჩვენ შევუდგეთ ჩვენს საქმეს და ვსაუბრობთ ასეთ საკითხზე. იმედების გამართლებაზე. რომ არ დავკარგოთ ბევრ ლაპარაკში, იმედების გამართლებაზე. მოდი შევეკითხოთ. მოახდინეთ კონცენტრირება აი ამ დასტისკენ. ჩაიფიქრეთ თქვენი სურვილი, რისი იმედიც გაქვთ, რაც გინდათ რომ გამართლდეს და ვნახოთ თქვენთვის როგორი კარტი ამოდის. ზოგადად როგორ ხედავს აი ამ თქვენს იმედს, ამ თქვენს შანაფიქრს, რაც გინდათ რომ ასრულდეს, რაც გინდათ რომ განხორციელდეს, ვნახოთ აბა როგორ ხედავს. აქ ამოვიდა იმედი. ამოვიდა იმედი. რაზედაც საუბრობთ. კი ბატონო, დავდოთ ეს იმედი, ვალეტის გული და ხელშეწყობა გაქვთ თქვენ ნიციერი ენერგიების, მატერიალურ კეთილდღეობის ხელშეწყობა. ციფრი 6. ნახოთ შემდეგ როგორ გაგრძელდება მოვლენები. აქ რა ხდება? აი ესე. როგორ გაგრძელდება მოვლენები? აქ ჩანს რვიანის ხმლები. ეხლა არის ისეთი სიტუაცია, რომ ეძებთ გზას. რაღაცა ჩიხური სიტუაციაა. ეძებთ გზას, რომ გამოხვიდეთ აი ამ ჩიხიდან. სოციუმში მშვენივრად გრძნობთ თავს. ხალხის მხარდაჭერა გაქვთ. ყველაფერი კარგად იქნება. სოციუმის დახმარებით, თქვენი ახლობელი ადამიანების დახმარებით, თქვენი ახლობელი ადამიანების მხარდაჭერით და გვერდში დგომით. ნახოთ შემდეგ უახლოესი პერიოდი როგორ ჩანს თქვენთან მიმართებაში. თქვენ ცხოვრებაში ჩანს მამაკაცი, ვისთანაც გაკავშირებთ გრძნობები და აი ამ მამაკაცის გრძნობები ნახოთ აქ თქვენს მიმართ. საუბარი არის რაზე? საუბარი არის რაზე? და დაოჯახებაზე. ანუ ეს მამაკაცი მოიაზრება როგორც თქვენი მეორე ნახევარი. იმედი, რომელსაც თქვენ გეგმავთ, რომელსაც თქვენ სახავთ, სამომავლოდ, ნახოთ. ამას ავიღებ, იმიტომ რომ ეს სხვა შეკითხვა არის. იმედი, რომელსაც თქვენ სახავთ. ანუ იმედი რა არის? მიზანი, იმედი.
რისი რწმენაც გაქვთ, რისი სურვილიც გაქვთ, მიზან დასახულობა, თქვენი ზრახვა იგივე, ხო? ზრახვა. ნახოთ აბა, თქვენი ზრახვა, სამომავლო განზრახვა. როგორ შეიცავს ხორცს? აბა, ნახოთ, როგორ განხორციელდება. ეს დაკავშირებულია მამაკაცთან, როგორც ხედავ, და ბედნიერებასთან, მოულოდნელი ბედნიერება, რომელიც თქვენ გელოდებათ ამ მამაკაცთან დაკავშირებით. ნახოთ შემდეგ როგორ განვითარდება მოვლენები, ხო? ნახოთ. ამოდის ამ მამაკაცთან დაკავშირებული ისიც როგორი მოვლენები ისე განვითარდება, რომ ყველაფერი მიდის თითქოს უფრო ოჯახის შექმნისკენ. მე გონი ხვდებით ხომ მიმართულება მიმაქვს, მიმყავს მე საუბარი იყოს, საუბარი მიმყავს დაოჯახებისკენ. თუ თქვენ ჩაფიქრებული გაქვთ ფინანსური რაღაც იდეები, ფინანსური, მაშინ აი ამ არკანს მოაქვს თქვენთვის ფინანსური კეთილდღეობა. ესეით, ფინანსური კეთილდღეობა. ახლა ნახოთ. შემდეგ ნახოთ, აბა გამართ რამდენად მოგიტანთ აი თქვენი ჩანაფიქრი, რისი იმედიც გაქვთ. რამდენად მოგიტანთ თქვენ ბედნიერებას და როგორ იგრძნობთ თავს თქვენ. ისევ იმედი ამოდის. ესე იგი, ვახსენებ იმედს და ამოდის იმედის კარტი. კარგით. როგორ იგრძნობთ თავს თქვენ აი ამ ფონზე, აი ამის ფონზე, ამ იმედის განხორციელების ფონზე. კარტი გაფრთხილებთ, რომ იყოთ ფრთხილად აი ამ გზაზე, იმოქმედეთ ფრთხილად და იმოქმედეთ წინდახედულად. ამოდის ისევ სოციუმში თქვენი მოძრაობა და სოციუმის გავლენა თქვენზე ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ ფრთხილად იყავით ადამიანებთან ურთიერთობაში, დიპლომატიას მოუხმეთ, თითოეულ სიტყვას დაუფიქრდით, რომ თქვენ არ გჭირდებათ ახლა არაკეთილმოსურნე ადამიანების მომრავლება. თქვენ გჭირდებათ კეთილმოსურნე ადამიანების. არ გააბოროთ ისინი. თქვათ, ვინც გყავთ ნაწყენი, მიდით დაიმეგობრეთ, პატივი ეცით, ქველმოქმედი იყავით, გაეცით. გაეცით თუნდაც ფინანსურად, აეხმარეთ ადამიანებს. რაც შეიძლება მეტი კეთილმოსურნე ადამიანები მოიმრავლეთ თქვენს ირგვლივ. ეს პირიქით თქვენ წაგადგებათ, როგორც პირად საკითხებთან მიმართებაში, ასევე კარიერული თვალსაზრისით. რაც შეიძლება მეტი კეთილი ადამიანი. დღის გზაზე ბედნიერებას ელოდეთ. დღის გზაზე რაღაც კარგ ამბავს ელოდეთ. და მოდი ვნახოთ, აი ეს თქვენი დასახული ამბავი, რასაც თქვენ სახავთ, და იმედი, რომ ეს ყველაფერი ასრულდება, ეს ყველაფერი მოხდება. როგორ იგრძნობთ თავს თქვენ აი ამ სიტუაციაში? თქვენ ცხოვრებაში რაღაც ერთი ეტაპი მთავრდება და ახალი იწყება, ახალი პერიოდი იწყება. ეს ძალიან კარგია, რაღაცა რომ მთავრდება და რაღაც ახალი რო იწყება. ახალი ფურცლიდან დაწყება. ვახსენე, ახალი ფურცლიდან დაწყება და ამოვიდა კიდევაც ერთგული მეგობარი თქვენს გვერდით. რაც ამ მეგობართან მოიაზრება, აგრეთვე ძალიან ხმაურობს ეს დამლაგებელი. აი, ეს ერთგული მეგობარი, რომელიც მოიაზრება თქვენს მეორე ნახევრად. დაოჯახება ფაქტიურად, იყურება თქვენკენ. ნახოთ აბა, როგორი განწყობით იყურება თქვენკენ. რაღაცა ბარიერს ატოქმნით ამ პიროვნებასთან, თითქოს ხელოვნურად, თითქოს რაღაც ინტერესში აგდებთ, აეჭვიანებთ, გინათ რომ საინტერესო იყოთ მის თვალში. არ გინდათ, ძალიან ზედმეტი არ მოგივიდეთ, იმიტომ რომ არ მოაბეჭდოთ თავი ადამიანს. ზედმეტი ინტერესში ჩაგდება ადამიანს, იცით, რაღაც პირიქით საწინააღმდეგო შედეგს მოგიტანთ. გადაჭარბებული არაფერი არ ვარგა, გადაჭარბებული. სამყაროს უყვარს ზომიერება.
მოდით ვნახოთ ეს ზომიერება რა შედეგს გამოიწვევს ჩვენ ცხოვრებაში. ეს ზომიერება, რომელიც არის ოქროს შუალედი, სამყაროს მიერ დაუწერელი კანონი, რომ იყოთ ჯგვიანად, იყოთ გონივრულად, აი ეს ამას მოითხოვს სამყარო თქვენგან. და საფუძველი გაიმაგროთ. დიპლომატია, ჭკუა, გონება. შემდეგ ნახოთ, ძალიან ხმაურობენ ისინი დამლაგებლები. კარმული არკანი ამოვიდა და გაფრთხილებ თქვენ ეს კარმული არკანი, რომ რაღაცა შეცდომა არ დაუშვოთ. ამ შეცდომამ შეიძლება ყველაფერი ყირაზე დააყენოს. ამიტომ გონივრულად მოიქეცით, სანამ ნაბიჯს გადადგავთ, ხო, ასჯერ გაზომეთ, ასჯერ და ერთხელ გაჭერით. იმიტომ რომ თქვენკენ მოდის მართლაც დიდი ბედნიერება და შეცდომა რატო უნდა დაუშვათ, ხო? ტარო ამას გეუბნებათ. ფრთხილად იყავით მზაკვარ ადამიანებთან, შეიძლება ყველაფერი გააფუჭონ, აი ეს სიტუაცია. ამიტომ გეუბნებით, თქვენს ირგვლივ მოიგრიბეთ კეთილმოსურნე ადამიანები. თუნდაც მტერი იყოს, თუნდაც შურიანი იყოს, ადამი თქვენ ახლა ინტუიციურად აუცილებლად გრძნობთ, ვინ არის არაკეთილმოსურნე, ვინ გიყურებთ ცოტა ისე ირიბად, მიდით დაიმეკობრეთ, პატივი ეცით, კეთილად განაწყვეთ ეს ადამიანები თქვენს მიმართ. აი რაღაცაი ასეთი ინფორმაცია ამოდის და თქვენ ნახეთ ქვემოთ რა არკანი დგას და დაუჯახებათ ბედნიერება თქვენთვის. თქვენთვის ბედნიერება, შემოკარგვა ამ დილით, აი ასეთ სიტუაციაში ძალიან მიხარია ხოლმე, რომ ასეთი კარგი ინფორმაცია ამოდის თქვენთვის. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ და ჩემთან ერთად რომ იყავით. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ და რომ ისმინეთ. თქვენთვის გაიშალა ტარო იმედებზე, რას მოგიტანთ ის იმედები, იმედების განხორციელება, რასაც თქვენ სახავთ მიზნად. წავიდი აქედან, თორე ეს დამლაგებლები გამიყვანენ ალბათ ძალით, ასუფთავებენ ვაკის ბაქს. მინდა გითხრათ, რომ აი ძალიან უულია, ძალიან, და მე ძალიან მომწონს ეს. ჩვენ თვითონ რომ არ ვაფუჭებდეთ, აი აქ დამსვენებლები, შემომსვლელები და უკულტურო ხალხი, რა თქმა უნდა, რომ არ ვაბინძურებდეთ, რომ არ ვხატავდეთ ამ მაგიდებზე, რომ არ ვაბინძურებდეთ ტერიტორიის, ყველაფერი იქნებოდა აი ევროპულ დონეზე მართლაც, აი აქაურობა, ისეთი ლამაზი პარკია. ასეთნაირად დაგემშვიდობებით, შემოკარგებო კეთილი სურვილებით, კეთილი განზრახვებით და ბედნიერი დღე ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ზომას, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა. 599-777-343. ვიმეორებ, 599-777-343. დამირეგეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო, აი ესეთი მშვენიერი ინფორმაციებით. მომავალ შეხვედრამდე.